გონია რომ ეს იმისთვის რომ ადამიანებმა მიეჩვიან რომ სხვისი შეურაცხყოფა, ცილის წამებები, ბრალდებები და მათ შორის აი ესეთი ზიზღის კამპანია, რომელშიც ისინი დაფინანსებულები არიან, მოდი პირდაპირ ვთქვათ. ჭუგეპარებად მათ გულწრფელობაში რომ მართლა ასე ფიქრობენ? ინვესტორები არიან და ამიტომ მე მგონია რომ ნუატყუებ თქვენ მაყურებელს. არავის არ დაიჭერენ, ამისთვის არის ადმინისტრაციული ჯარიმა და შესაბამის ჯარიმა მიაჩვენს ყველას, რომ ადმინისტრაციული პატიმრობაც ემუქრებათ ამ ადამიანებს. ისეთი როგორიც ყველა სხვა. არა, ჩემს წარმოდგენა არ უნდა შეეცვალოთ, რა თქმა უნდა, მათ აქვთ უფლება იფიქრონ ისე როგორც ფიქრობენ, მაგრამ ამ ყველაფერს უნდა კონდეს კორექტული და კრიტიკის გამოხატულება და არა შეუბრალოდ უნდა დაუჯდეთ ამ ადამიანებს. ანუ ნუატყუებთ თქვენს ადმინისტრაციულ პატიმრობასაც ითვალისწინებს ეს. რამდენიმე დღე დიახ, როდესაც ადამიანს შეურაცხყოფ და ზიზღის გენერირებას ახდენ, აუცილებლად უნდა იცოდე რა კანონი მოქმედებს არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ევროპის სხვა ქვეყნებშიც შეგიძლიათ იხილოთ.